ავით ნარმანია მოსახლეობასთან დღეს მორიგ შეხვედრას გამართავს თბილისის მერიასთან უკვე ხალხმრავლობა მერიის წინ კი გაძლიერებულია დაცვა. ადგილზე ქეთი ფარცხალაძე იმყოფება. ქეთი, რომელ საათზე იწყება შეხვედრა დავით ნარმანიასთან? Მერიაში მოქალაქეების მიღება 14 საათზე დაიწყება, თუმცა საზოგადოება აქ დღეს დილიდან იკრიბება. ხმაური ახლდა ცოტა ხნის წინ მერიის მიმდებარე ტერიტორიაზე საზოგადოების შეკრებას. ისინი უკმაყოფილებას გამოთქვამენ შეხვედრის არაორგანიზებულობის გამო. Ბევრი მათგანი იმყოფებოდა წინა შაბათსაც და მათ ვერ მოახერხეს, ვერ მოასწრეს იმ სამუშაო საათებში მერთან შეხვედრა. Გამოთქვამენ უკმაყოფილებას და ითხოვენ, რომ მეტი ორგანიზება ახლდეს პროცესს აქ. Დაცვის სპეციალური სამსახური არის გაძლიერებული, იმყოფება სასწრაფო დახმარების ბრიგადები. ზუსტად გამომდინარე იქედან, რომ წინა შეხვედრას ახლდა მსგავსი ინციდენტები. Უნდა ითქვას, რომ დაახლოებით 10 წუთის წინ აქ ბევრად მეტი ადამიანი იყო, ვიდრე ამ წუთებში იმყოფებიან. ბევრმა მათგანმა უკმაყოფილების გამო დატოვა მიმდებარე ტერიტორია. მე ვარ სოფელ თელეთიდან, ქვემო თელეთიდან. Იქ არ არის სარწყავი წყალი, არ დასალევი წყალი. ხახ საერთო წყალი არ აქვს, დაზდავენ ერთმანეთს, ერთ კრაზეო წამოა 2 საათი წყალი. გადამხმარი აბსოლუტურად ყველაფერი, ბავშვების პატრონები ვართ, უბრალოდ ანტისანიტარია ექნება მისი გულისთვის, წყალი არ არის საერთოდ. ხალხი აპირებს იმას, რომ გადაკეტოს გზა. Მე არ ველოდი ასეთ რამეს. Მე უფრო მეგონა, რომ მოწესრიგებული იქნებოდა ჩვენი მდგომარეობა. მე ისეთი იმედი მქონდა დავით ნარმანიასი, რომ ამას გაუძღვებოდა და არ დაჭირდებოდა ამდენი საპატრულო. გაიგეთ? მაგრამ ეს ასე არ მოხდა. დღეს მე იმდენი შეურაცხყოფა მივიღე აქ, ეს არის განუმეორებელი. უკვე მეორე ორშაბათი ამ გამოცხადდა საზოგადოების მიღება მერიაში, მოქალაქეების მიღება 14 საათზე დაიწყება ეს შეხვედრა და 16 საათამდე გასტანს, უკაცრავად 18 საათამდე გასტანს და ეს შეხვედრაზე მერის გარდა მოქალაქეებს, მისი მოადგილე და საქალაქო სამსახურის უფროსი შეხვდება.